ეს შავთეთრი ფოტო, რომელიც ქვეშ წინაშია, გადაიღო მომლოცველმა მართლმადებელმა კალბატონმა ელფიტა. ბერძულად მის სახელი ნიშნავს იმედს, რომელიც 1998 წელს მინდამიწაზე ტურისტულ ჯგუფთან ერთად ავტობუსით მგზავრობდა. სინათლესთან კალბატონმა ელფიტა მოეწერა დაწყვეტა ავტობუსის ფანჯრიდან რომ გადაეღო სურათი უდაბნოს ერთი ლამაზი ადგილისათვის. როდესაც ის ათენში დაბრუნდა და პირი გაამჟღავნა, აღმოჩნდა, რომ 35 კადრი იყო ფერადი, ხოლო ერთი კი შავთეთრი. ელფიდამ გაიხსენა, რომ ეს ზუსტად ის სურათი იყო, რომელიც უდაბნოში გადაიღო. ყველა, ვინც ნახა ფოტო, აღნიშნა, რომ ცენტრში გამოსახული ადამიანი ჰგავს იესო ქრისტეს, ხოლო დანარჩენთა ვინაობა მათთვის გაურკვეველი დარჩა. 2000 წელს იოანე კვიპროსელი რამდენიმე დღით იმყოფებოდა ათენში. ერთმა ექიმმა, რომელიც ისწრებდა ელფიტას, სთხოვა იოანეს ენახა ეს ფოტო, რადგან მას შესაძლოა ამოეცრო გამოსახული პიროვნებები. იმავე კვირას კალბატონი ელფიტა ეკლესიაში შეხვდა იოანეს, გადასცა ფოტო და თან მოუყვა ფოტოს გადაღების ისტორიაც. იოანემ უპასუხა: ცენტრში გამოსახული ადამიანი მართლაც ქრისტეს ჰგავს, ხოლო დანარჩენთა ვინაობას ვერ ვარჩევ. დამიტოვეთ ეს ფოტო და თუ წმინდა გიორგი გამიხელს მათ ვინაობას, აუცილებლად შეგატყობინებთ. გავიდა 11 დღე და ამ დღეების გასვლის შემდეგ იოანე დაბრუნდა კვიპროსზე, სადაც მას წმინდა გიორგი ხოზევითი გამოეცხადა და გაუმხილა შემდეგი: იოანე, სურათი, რომელიც ქალმა გადმოგცა ჭეშმარიტია, შუაში მართლაც უფალი იესო ქრისტეა, მარცხნივ გამოსახული მოხუცი, რომელიც მას ესაუბრება, წმინდა ელია წინასწარმეტყველია, მარჯვენა ახალგაზრდა მამაკაცი მთავარანგელოზი მიქაელია, რომელსაც მარჯვენა ხელში მრისხანების ორი ფიალა უყრია, რომელთაც მალე გადმოღვრის ნაპირას გამოსახული მამაკაცი მაღალი შუბლით და წვერით პავლე მოციქულია და მას სკიპტრა უკავია. ყველაფერთან ერთად ეს ხატი უფლის სახელით მოგვიწოდებს გულისხმიერება გამოვიჩინო წმინდა წინასწარმეტყველ ელიას და მართალი ენოქის მიმართ, რომლებაც მალე უნდა ამხილო ანტიქრისტე და განდგომილნი. ეს ხატი დაფარულად შეიცავს აპოკალიფსურ შინაარს და პირდაპირ მიგვითითებს, როგორც ყველა წმინდანის, ასევე დღეს გამორჩეული მთავარანგელოზი მიქაელის, ვითარცა ღმერთის ფენომენის კეთილად და სრულყოფილად აღქმისკენ წმინდა სამების მიერ შექმნილ სამყაროში. აი რა მიზნით განისვენებს აღწერილი სურათისგან ცოტათი განსხვავებული, მაგრამ ფერებით და არსით მსგავსი ხატი წმინდა გაბრიელ ბერის ტაძარში. ჩვენ მისმა მრევლმა, ანუ გაბრიელ ბერის მრევლმა, უნდა გავავრცელოთ მიღებული ცოდნა და ვიცხოვროთ დამკვიდრებისთვის სასუფევლისა, რომლის ფოტო ფრაგმენტის ხილვის და გააზრების ნება გვიბოძა უფალმა წმინდა გაბრიელ ბერის მეოხებით. კიდევ ერთხელ მადლობა უფალო ყველაფრისათვის.